გამოჩნდა ქალი ლამაზი, შავის ტანსაცმლით მოსილი, როგორც ალყა ტანა და ვარსკვლავი ციდა მოცლილი. აი, სტუმარი მოგვარე, ღვთისმსხალობაა ჩვენზე და როგორც დაგხვდები დიაცო, ეხლა კიდია შენზე და სტუმარო, მოხვედ მშვიდობით, შენდაც მშვიდობა, გაცოცხლოს თავის ქმრითა და წილობით. სტუმარს საბჯარი წაუღო, მიიპატიჟეს შინაო, ქალი მისდებდა უკანა, ჯოყოლა მიდის წინაო, თან მისდევს ვიადაური, ძმობილი გაიჩინა. კაცი რომ სჩანდა სახლშია, ჭაღარ შერთული ხნიერი, წამოდგა ისიც ფეხზე და როგორც კლდის ვეფხვი ძლიერი. სტუმრად მოსული უცნობი სტუმარს პატივს სცემს სხვისასა, ფეხზე ადგომა წესია, წესს ვერ დაარღვევს მთისასა. მაგრამ როს ნახა უცნობი, ფერი დაედო მგლისაო, ადვილად აიცნობოდა, რასაც ფიქრობდა ისაო, არ ეჭაშნიკად როულ ქისტს, დანახვა უცხოს ყმისაო, ულისცემს ბრაზმორეული, სახეც არ მალავს ამასა, ხანჯრისკე ხელი მიუდის, ჩუმად სინჯავდა დანასა, მაგრამ სტუმარი სხვის სახლში ვერ გაშლის ხათა ბალას. ადგა და ჩუმად გავიდა, თითზე იკმინა მწარედა, სამჯერ ჩაიკრა გულს ხელი, როცა გავიდა გარეთ. წავიდა, კარიკარ დადის, ენასა ლესავ შხამითა. ქისდებო ჩვენი მოსისხლე შემოგვეპარა ღამითა, შანს რომ ჯოყოლა ვერ იცნობს, არ უნახია თვალითა, ეგ ჩვენი ამომგდებელი, ჩვენი მრბეველი ძალითა, გაუმაცხარი მუდამ შამს, ჩვენი სისხლით და ძვალითა, დღეს ჩვენს ხელთ არის, ვეცადოთ ვაგემოთ, გემომწარია, მაგათ მოკლული ამ ზაფხულს ყავს, ნუ პატრონო მკვდარია, სთქვით თუ არ ვამბობ სიმართლეს, თუ ჩემი სიტყვა მცდარია, გაიგოს ჩვენმა დუშმანმაც არ გვაქვს უჯიშო გვარია, მიკვირს ჯოყოლას ჭყვისაგან, მტერს რად გაუღო ყარია, ვისა მასპინძლობს ჭყვატხელი, ცნობაზე რად არ არია, ცხვირიდან უნდა ვაგინოთ, ზვიადაურსაც მარია, თუ არა დიაც დაუთმოთ, ჩვენი ხმარი და ფარი. აღელდნენ ქისტის შვილები, ყველამ შაიბა ხმალია, აღელვდა მთელი სოფელი, ბალხი, კაცი და ქალია, უნდა შასწირონ თავის მკვდარს, ზვიადაურის თავია, უნდა მტრის საფლავზე დაკლან, როგორაც წესი არია. რა ამბავია, ის ხმალი მინდა და ხანჯარი, სახუმრო საქმე არა, თავზე დაგვესხავ ტრისჯარი, ნამდვილ აკლებას ვიპირობს, ღალატობს შენი სტუმარი, ძმობით და მეგობრობითა შემოგვაპარა ლაშქარი. სულ დაიცადე, მოვსწრდი, ჩვენი ქისტები არიან. რისთვის მოვიდნენ ამ დროზე, რას ფჩობენ, ვის რას წადიან? ყური დაუგდე კარგადა, კაცისა მესმის ხრიალი, რამ ქისე ხმაურობა, რას საზარელი გრიალი, შენ სტუმარს საყულენ სწორედა, უდგას ხანჯრების პრიალი, უყურე, უნამუსოთა, ჩემს ოჯახს როგორ გელავენ, ჩაიგდეს ჩემი კაცობა, ფეხქვეშ ტყლაპივით სტელავენ, გავიგო აბა წავიდე, რაზე რისთვისა ხელავენ. ეს თქვა ჯოყოლამ, წამოდგა, ხელხანჯრიანი წავიდა, გააღო სახლის კარები, შეუპოვარად გავიდა, რა შადით, შემოუძახა, ვის სტუმარს ბოჭა ვდობიდა, რაც სტეხს საუფლო ჩვენ წესსა, თავსლად რაც მასხავთ კოგიდა, ჩემს ჟულსა ვფიცავ, სისხლს დავღური, განანეთ ბრიყულს გცევასა, განანებ თუმცა ძმანი ხართ ჩემის კაცობის თელვასა. რას ამბობ შტერო, რას ამბობ, რად არ მოდიხარ ცნებასა, მოსისხლეს სტუმრის გულისთვის ძუძუს ვინ მოშრის დედასა. შენ და შენ სტუმარს ორივეს ერთად გადგისვლით მეკით. თემს რაც წადია, მას იზავს თავის თემობის წესით. თელის ქისტების სამომგდელ, სტუმრად რა დაკავს სახლში. ზვიადაურის სახელი ბავშვმაც კი იცის მთაში.
ეს იყო მუდამ ჭვათხელო ჩვენის გაჟლეტის სტაშია. გლურად რომ გვეტევებოდა, რომ გვიჯდებოდა გზაში. ჯოყოლა ცოტა შეფიქრდა. პირს სინანული წაესო. თითქოს ნატყურცნი ისარიზეთ გულის კოვზე დაესო. თვით ამან მოჰკლა შენი ძმა არყიანებში თოფითა. ჩვენ ვიცნობთ მაგის სახესა გადალესულსა წოფითა. გახლა ვარ ძვია დაური ჩამოყიოდა გორით. სულ კარგად ვიცით ცხადა და თვალს ვადევნებდით შორით. ავსო შავხევსურეთი აქით წასხმული ზროხით. უკან გაუდგა ლაჩკარსა ფეხმარტი ლეგის ჩოხით. თავსრად იმულტლა ბეჭაო გაუმაწყარი სხორით. გული როგორ არ გერევა მაგასთან ჯდომა ყოფნით. ეგ მართალია იქნება რა უნდა მითხრათ მაგით. მით ძვერ მიაბამთ ჩემს გულსა თქვენს გულის თქმასთან ძაფით. დღეს სტუმარია ეგ ჩემი თუნდ ზღვა ემართო სიცხლისა. მითაც მე ვერ ვუღალატებ ფიცავ ღმერთს ქმნილი იმისა. მე გთხოვ გაუშვა მუსაო ნუ სტანჯა უდიერად. როცა გასწდება ჩემს ოჯახს იქ მოეფხარი თავად. ვირს გაუყიდავ სტუმარი ქისტეთ სათქმულა ამბადა. რა დავაშავე ისეთი რომ მომიხედით კარად. თვის რჯული დაგვიწყებიათ მიტომ იქცევით მცდარად. ჩემს ოჯახს პასუხს რით აძლევთ. სახში ხართ განაშარად. ვაი თქვენ ქისტი შვილებო მომდგარნო ჩემს კაცს ჯარად. უიარაღო საწვალებთ გული რას აკრძნობს თავად. შენაც სამათა შაკონავთ თემის პირს რომ სტეხ დავხედო. ჩვენის ნარჩევის დარღვევა შენ როგორ უნდა გაფედო. აღყებდი ქოფაკივითა აბდაუბდაო შტერადა. ამ გიაურის გულისთვის ძმებსაც ეპყრობი მტერადა. არიცი რომ შენი საქმეც დღეითგან წავაწერადა. კაცნი ვერ გრძნობენ ბევრჯელა როგორ დიდს ცოდვას ჩადიან. რამდენი აბსული ვიცი წარფს შეუხრელად დადიან თავის მტანჯველის შემოსურა ან კი ვის არა სადი. ქისტები გაწყრნენ. იტკიცეს ვერ აუსრულდა წადილი. ვერ გაუკეთეს თავის მკვდარს მის შესაფერის სადილი. დაკლულმა დაკლა მათ გული და გაუცრუა ქადილი. შეურაცხყოფილ თუნდოდათ ერთად გაეძროთ ხანჯრები და გაეკეთათ მკვდრის გვამზე სისხლით ნაღები ფანჯრები, მაგრამ ვერ ბედვენ სხვენიათ. სოდვა ყველა ფიქრობდა ხალხის გული და გონება სასინანულოდ მიქროდ. სთქვეს როცა სახლში გაბრუნდნენ თავ-თავქვე ჩამოდიოდნენ. ხომ მაგას არ მოუკლავდით მტრებს ავს რომ არ ჩადიოდნენ. კარგი ვაჟკაცი ყოფილა ყველა ალახს აფიცავდა. იმიტომ ვეფხვებრ გვებრძოდა თავის მიწაწყალს იცავდა. მაგრამ მტერს მტრულად მოექე თვითონ უფალმა ბრძანაო. ის ჯობს რაც მალე ვეცდებით გულში ჩაურჭოთ დანაო. წავიდნენ ზვიადაური ზეზე გაწირეს დიალად. თუნდა ძაღლებმა ათრიონ ფრინველთა ჯიჯგნონ ზიარად. არ შეეწირა ეგდოსო ეგეც ეყოფა ზიანად. ამას იძახდნენ ქისტები თავმოწონებით ხმიანად. ამ ხმასვე იმეორებდნენ ბნელი ხევები მთიან.